მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება სალვადორ დალის ტარო. აი ესეთი გამოსახულებით, ძალიან საინტერესო, ძალიან ინფორმატიული, ძალიან მაგიური და ძალიან ზუსტი. გაიშლება ასე თემაზე, რაც თქვენ ახლა ძალიან გჭირდებათ, აი წყალივით გჭირდებათ. Darșit videos bolomde, visați a interesul tu rari, se sagit hi, rad stkveng cirde patho. Da, mă cred, darșit videos bolomde, visați a interesul es tema, dar o gaișleba expozițiat, da, și se bam zet ecușegit host, da, svaft, ai ese. Da, uit, ot, irveli, irveli șegit hua, irveli șegit hua, rasurs tkvens scheuls, ehla. Fizicuri gagebit, resurs. Apoi nahot. Pirveli. Meore. Rugori emoții, picciri debat. Meore. Mesame. Rugori adamien, epten urtier, toba upro. Ai, rahatsen, da, gagma opile, dat ehla. Rugori adamien, epi. Მეოთხე, წარსულის რომელი გამოცდილება გიშველიდათ თქვენ ეხლა. მეხუთე, რა გაკვეთილს გადიხართ? Გაცრუოთ. Რა გაკვეთილს გადიხართ? Ეს არის მეხუთე. Და მეექვსე, რას უნდა ელოდოთ ეხლა? Აი ესე გამოიყურება. Ეს ლამაზი სქემა. Ანუ საუბრობთ რაზე, რაც ახლა თქვენ ძალიან გჭირდებათ, ემოციურ დონეზე და ფიზიკური გაგებით. Პირველი, დავიწყოთ. Რასურს თქვენ სხეულს? Თქვენ სხეულს სურს დამშვიდება, ემოციური მხარე, ემოციური მხარე არის აფორიაქებული. Ხართ, როგორ იცით, გაღიზიანებული, ემოციურად დათგუნული, ფიქრიანი, დეპრესიული და ეძებთ გზებს. Გამოსავალს ეძებთ. Ეხლანდელი თქვენი სიტუაცია, თქვენ მოგანიჭებთ ძალიან დიდ სიბრძნეს, დიდ ჭკუას, დიდ გონიერებას. Თქვენ აი ამ განსაცდელით თუ აი ამ რაღაცა სამყაროს მიერი გაკვეთილით, სწორი ნაბიჯების გადადგმას ისწავლით. Da, იცით რა არის, აი ეს განსაცდელი, რომელიც შემოვიდა თქვენ ცხოვრებაში, ხო? Თქვენ არ დაგჭირდებოდათ, რომ აი მიმართულებით რა მხრივად შემოვიდა ეს განსაცდელი, რომ თქვენ ყოფილიყავით ძლიერი, რომ ყოფილიყავით, ეს განსაცდელი არ შემოვიდოდა, ხო გესმით? განსაცდელი შემოვიდა თქვენ ცხოვრებაში, იმიტომ რომ აი მიმართულებით, აი იმ გაგებით, სადაც ასე ვთქვათ, დაგარტყათ აი ამ განსაცდელმა თავისი ემოციებით. Თქვენ იყავით სუსტი. Საერთოდ განსაცდელი ასეთნაირად მუშაობს ჩვენზე. Სამყარო გვიგზავნის ჩვენ აი ამ სამყაროს მიერ გაკვეთილებს. Იმ მიმართულებით, იმ სფეროებზე, სადაც ჩვენ სუსტად და დათრგუნულად ვგრძნობთ თავს. Თქვენ ამის მერე იქნებით უფრო გაძლიერებული, საკუთარ თავში დარწმუნებული და ნახეთ როგორი სიბრძინე აქვს უკვე ამ ადამიანს, ხო? Მენტალურად განვითარებულია, გაბრწყინებულია, ასე ვთქვათ, მეშვიდე ენერგეტიკული არხი, გვირგვინოვანი ჩაგრა. გაბრწყინებულია ეს ადამიანი ამ გამოცდილებებით. თუმცა ვაი-ვაის ძახილში, მაგრამ მოგცათ მაინც ამ განსაცდელმა რაღაცა ცოდნა და სულიერად გაგამდიდრათ, სულიერად გაგაძლიერათ. ერთი ვნახოთ, აბა მეორე. Მეორე, როგორი ემოციები გჭირდებათ თქვენ? Როგორი ემოციები გჭირდებათ? Აი აქ ჩანს ესეთი რაღაცა. ემოციები გჭირდებათ. Თქვენ აი ძალიან ისეთი ამაღლებული, ძალიან ოჯახური, ძალიან ურთიერთობაში ჩაბმული. თქვენ გინდათ გვერდით ყავდეთ საპირისპირო სქესის წარმომადგენელი და აი მასთან ერთად იქნებოდით აი ასეთ, ასე ვთქვათ, ტაშფანდურში და ასეთ სიხარულში და ასეთ ბედნიერებაში. მაგრამ, ნახეთ, ეს ურთიერთობა
არ ჩანს ისეთი მყარი, ხანგრძლივი არ არის ეს ურთიერთობა, რასაც თქვენ ფიქრობთ კონკრეტულ პიროვნებასთან. ეს არ არის მყარი ურთიერთობა. Აბა ვნახოთ ერთი რა ხდება შემდეგ. მესამე, როგორ ადამიანებთან ურთიერთობა უფრო გჭირდებათ ახლა თქვენ აი კონტაქტები. Ეს არის მესამე. Მესამე. Ადამიანებთან ურთიერთობაში უნდა იყოთ ძალიან ფრთხილად, ძალიან მიმდობი ხართ, ძალიან კეთილი ხართ, ძალიან გჯერათ ყველასი, რატომ იცით, იმიტომ რომ თქვენ თვითონ ხართ აი ესეთი უღალატო. Თქვენ თვითონ ხართ და გონიათ რომ სხვაც ესეთია თქვენს მიმართ, მასი არ არის ჩემო კარგო. Ენერგეტიკული გარღვევა. Უნდა აწონოთ ჯერ ვისთან იჭერთ საქმეს, ვინ არიან ის ადამიანები, ვინ არის ის კონკრეტული ადამიანი. იქნებ ენერგო ვამპირია. აი აქ ჩანს ენერგო ვამპირი ადამიანი, რომელიც რამდენადმე ასე ვთქვათ, გიშლით თქვენ ნერვებს. Ძალიან ცინიკური. თითქოს მეგობრად წარმოაჩენს თავს, მაგრამ არ დაუჯეროთ მას. Თქვენ გინდათ ადამიანებთან ურთიერთობა და აი ამ დროს შეიძლება თქვენ შეცდომა დაუშვათ. Იმდენად მიმდობი ხართ მეოთხე წარსულის, რომელი გამოცდილება გიშველით ახლა. Წარსულის რომელი გამოცდილება. Წარსულის გამოცდილებები თქვენ უხვად გაქვთ. ერთ-ერთი ასეთი გამოცდილება არის ძალიან ისეთი, ასე ვთქვათ, რაც ჰორმონებმა გაგაკეთებინეს და ნაბიჯი გადაგადგმევინეს და მინდა გითხრათ, რომ ძალიან ისეთი მცდარი ნაბიჯი. Ეს არის უადგილო ადგილას, რა ქვია იმას, გართობა, პირადი ურთიერთობა, ინტიმური ურთიერთობა. აი ამაში არ პატიოთ თქვენ თავს. ესე იგი, შეკითხვა რა არის? მეოთხე. წარსული, რომელმა გამოცდილება მას გიშველათ ახლა. ხო, აი რომელსაც თქვენ ისეთ არ პატიოთ თქვენ თავს, რაღაცა გამოცდილება, აი გართობა, ინტიმური ურთიერთობა, აღვირახსნილობას არ ვიტყვი, იმიტომ რომ ეს ბუნებრივი მოვლენა, ბუნებრივი ამბავია სამყაროში, ასე მოდის კაცობრიობა და ასე მრავლდება, ასე ვთქვათ. მაგრამ აი თქვენ რაღაცნაირად არ პატიობთ ამ თქვენს ურთიერთობას კონკრეტულ პიროვნებასთან. ამ ურთიერთობას არ პატიობთ თქვენ თავს. Და აი ეს გამოცდილება არის ერთგვარი გაკვეთილი თქვენი და საკუთარ თავზე უნებით, რომ მსგავს მე აღარ დავუშვებ ცხოვრებაში, გამორიცხულია. მეხუთე, რა გაკვეთილს გადიხართ ახლა თქვენ და რა ჭკუის სასწავლებელი იქნება ეს? რა გაკვეთილს გადიხართ? აქ ჩანხართ თქვენ დაფიქრებული ადამიანი, რომელიც ასნაირად გადაფასებას ახდენს, იცით, ცხოვრებაში, აი ისე უნდა გამეკეთებინა, ეს არ უნდა გამეკეთებინა. აი იმას რო ეს ვუთხარი, ეს არ უნდა მეთქვა, მე მას გული ვატკინე. აი ამ ადამიანთან ესე რო გავაკეთე, ეს არ უნდა გამეკეთებინა და ასეთი რაღაცა საკუთარ თავთან გაქვთ მსჯელობა, ფიქრები. მოდის ეს თქვენ და დამოუკიდებლად მოდის ეს თქვენთან ეს ფიქრები და ამ მსჯელობაში ხართ საკუთარ თავთან. Და რაღაცებს ვერ პატიობთ. Აი აქვე მინდა გირჩიოთ, რომ საკუთარ თავს აპატიოთ ყველაფერი, როგორც ჩვენ ყველანი ვართ მოკვდავები, ხო? საკუთარ თავს აპატიეთ. თქვენ რადგანაც აცნობიერებთ თითოეულ თქვენ მცდარ ნაბიჯს, გადადგმულს, ეს იმას ნიშნავს, რომ უკვე თქვენ ასე ვთქვათ, სამყაროდან პატიებულიც ხართ და მიტევებულიც გაქვთ, გესმით, როცა აცნობიერებს ადამიანი თავის მცდარ ნაბიჯებს. Ასე რომ აი აქ ადამიანი, რომელიც არის აი ესეთი დაბოღმილი კი არა და რაშუაშია დაბოღმილი, დასევდიანებული და თანაც ნახეთ, თქვენ დაგვიწყნიათ, რომ უკანარი ტაძარი და ტაძარია ჩვენი სულის მშველელი, ხო? რატომ დაგავიწყდათ, რომ შეხვიდეთ ტაძარში? როგორ სიმსუბუქეს იგრძნობთ, იცით? ძალიან სიმსუბუქეს იგრძნობთ. Ასე რომ შედით ტაძარში, ილოცეთ და ანთეთ სანთელი და გულს ექნება შვება. მეხუთე, ახლა მეექვსე, რას უნდა ელოდოთ ახლა? თქვენ ჩანხართ აქ როგორც ემოციური
ადამიანი, ძალიან ემოციური. Შეიძლება ითქვას გული, დატვირთულია უკვე ამ თქვენი ფიქრებით, ამ თქვენი ემოციებით. Სამყაროდან, სამყაროც კი დაღლილია თქვენი ემოციებით, თქვენ წარმოიდგინეთ და დახმარება გჭირდებათ თქვენ. Დახმარება გჭირდებათ ფსიქოლოგის, აგრეთვე რაღაც დამამშვიდებლები, ძალიან კარგი იქნებოდა. Აი ეს არის თასების დედოფალი. Თასების დედოფალი, რომელიც ნაღვლობს, რომელიც ემოციებში, რომელიც ცრემლს ადენს რაღაცის გამო, ვიღაცის გამო. Მოდით შევეკითხოთ ერთი ის რაღაცა, ან ვიღაცა ღირს თქვენს ცრემლებად, რაც ახლა ძალიან გჭირდებათ, ნახოთ აბა რა არის ეს? Რა არის ეს? Რა გჭირდებათ თქვენ ახლა ძალიან? Რა გჭირდებათ თქვენ ახლა ძალიან, ნახოთ. ის პიროვნება, რომელიც აი ნახეთ, აქ სიტუაცია ამოვიდა. პიროვნება, რომელზედაც თქვენ დარდობთ, რომელზედაც თქვენ ნერვიულობთ, სამწუხაროდ კი არა და სავარაუდოდ ჩანს ორგულობაში. Ეს არის ორგული ადამიანი, იყო თქვენთან, მაგრამ მას გაუცივდა გრძნობები და სხვასთან არის ეხლა რაღაც ესეთი სიტუაცია. Აბა ვნახოთ პერსპექტივა, რომ ეს ადამიანი მიხვდეს თქვენი სახით, როგორი ქალი ხავდა გვერდით. ეს ადამიანი მიხვდება, კი ბატონო. ეს ადამიანი მიხვდება, მაგრამ ვაი რომ გვიან მიხვდება. თქვენთვის ეს ადამიანი იქნება უკვე არაფერი, არარაობა, მკვდარს აღარ ვიტყვი. Არარაობა. Აბა ვნახოთ ერთი თქვენ და ის პერსპექტივაში. Თქვენ და ის პერსპექტივაში. Ну, დიდი სურვილი კი არის შეხვედრის ორივეს მხრიდან, ნახეთ, ტუზის კვერთხები ამოვიდა. Და აბა ერთი შევეკითხოთ, შეხვედრის პერსპექტივა. Სიტუა მოიტანა და დავსვათ ასეთი შეკითხვა. Ასეთი, ну, ფიქრი არის, ოცნებაც არის, რაც არ უნდა გაბრაზებული იყოთ. ეს ადამიანი ჩემო კაკო, ნახეთ, თქვენ ორივე ხართ აი ამ ცდუნების ზეგავლენის ქვეშ. Რა საინტერესოა, ხო? Ამ ცდუნების ზეგავლენის ქვეშ. Ეს არის რაღაცა დიდი უტოლვა, დიდი გრძნობები. Მაგრამ მე არ ამგონია, რომ ეხლა ეს სულიერ დონეზე იყოს და მენტალური ულტოლვა იყოს. ეს არის უფრო ხორციელი ულტოლვა. რამდენადაც დემონი, დემონური გრძნობები, ეს არის მატერიალურ საკითხებში, ხორციელ საკითხებში. დემონი სულიერ საკითხებში არ არის, მენტალურ განვითარებულ ადამიანებში არ არის დემონი. დემონი არის ხორციელ, აი დაბალ მატერიებში, აგესმით? ასე რომ ეს უნდა გააცნობიერო და უნდა გაითვალისწინოთ, რა გამოძრავებთ თქვენ. ხართ თუ არა აი ამის, ასე ვთქვათ, ენერგეტიკული საქანელას, ან ენერგეტიკული ქანქარას ზეგავლენის ქვეშ. Ეს იგივე დემონი. Ну, ადრე დემონებს ვეძახდით. Ეხლა კი ეზოთერულად ენერგეტიკული საქანელა, რომელიც ცდილობს, აი ეს ენერგეტიკული ქანქარა ცდილობს, რომ რაღაცნაირად ძალიან ბევრი ადამიანი ჩაითრიოს და თავის გზაზე გააყოლოს, ასე ვთქვათ, ხო? აი ნახეთ, მე გონი ხედავთ, რომ ადამიანი კი არა და ეს დემონი, რომელიც შემდეგ ნაბიჯი და უკვე უფსკრულში ვარდება. უფსკრულ, ну, განსაცდელია, ხო ესეა, განსაცდელი. Კარგი, ვნახოთ ახლა, შევეკითხოთ, არ მეყვარს ხოლმე ასეთ იმაზე ნოტაზე დასრულებად, ამიტომ შევეკითხოთ, როგორ ხედავთ თქვენ სამშვიდობოს? Როგორ ხედავთ თქვენ სამშვიდობოს, ნახოთ. თქვენ თუ ქალბატონი ხართ, ჩემო კარგო, თქვენ აქცევთ ზურგს ამ პიროვნებას. აი ეს თქვენ ხართ, ნახეთ, აი ეს. Თქვენ აქცევთ ზურგს ამ პიროვნებას და ეს ადამიანი კი, ეს ადამიანი აქ ჩანს ენერგიებისგან დაცლილი და აბსოლუტურად გამოფიტული. მამაკაცური აი რაღაც ეს უნარებისგან დაცლილი და გამოფიტული. Შეიძლება ავადმყოფობაც. Რა ბუმერანგი დაუბრუნდება ამ პიროვნებას? ნახოთ, ბარემ ესეც შევეკითხოთ. ბუმერანგი, ნახეთ.
ai samqarodan samqarodan daubrundeba am pironebas zalyan didi simgatsre ragats iseti situatsia chans rom mengoni sitotskhlis bolomdi am adamians arekneba ai ese tavisupali urtiertoba sapirispiros khestan nu ragatsa unars kargavs imitor risapuzolze vamopamasitsit salvador dali ese dakhata es tavisi taro sadat aris ftebgashlili pepela ik aris unarebi ik aris potentsiali energia magram ak mengoni tken khedavt ai nokhet rogo dachekhilia kho dachekhili pepela es aris ukve dazianebuli energiebi am pironebis da vin visgan modis es kalisgan kalisgan es savaraudot albat tken khart იმიტომ რომ თქვენი ფიქრები წდება სამყაროს, თქვენი წყრომა, თქვენი ემოციები, თქვენი გულისყედა და სამყაროდან ბუმერანგი, ასე ვთქვათ, ეცემა ამ ადამიანს. Და რის გამოც ეს ისჯება, ასე ვთქვათ, ისჯება ენერგეტიკულ თვალსაზრისით უმჯელობ მე, რომ სამყაროს შეუძლია ასეთი რამეები. Და ნახოთ შემდეგ როგორ ხედავთ თქვენ კმაყოფილს. Gargoyle periodis mere. Როგორ ხედავთ თქვენ კმაყოფილს gargoyle periodis mere. Თქვენი ფიქრები. Ჩანს აქ თქვენი ფიქრები. Და როგორ ფიქრებიცით? Ну, უნდა გამოხვიდეთ აი ამ უნდა გამოხვიდეთ აუცილებლად აი ამ სიტუაციიდან, მესმის თქვენი, იყო ეს პიროვნება თქვენ ცხოვრებაში ძალიან მნიშვნელოვანი ფიგურა. Da, scoate și urs demonul rachemosului Adamieni, Zalian, Zalian, ibește ba Adamieni, sconeba și ai nahet ce am hart chidevațac. Orian is quert hebi. Orian is quert hebi, dat quen zurg su can chans, ai aset frustrații, aset cu gamopitului Adamieni, mama gații, romelic, quen sarsulșia. Și el bait costrum is gadatis arsulși. Holot quenim mama vali, aris, țin, pirdapir. Magram vinaidan tken gijirt ragatomqat cin gakhedva da mains uganiqurebit. Tken rom cin gaikhedavdet cin aris zalyan bevri cinsla tkentvis da kargi ambebi. No ai girchevt rom daekhsnat am pikrebs. Da garda amisa tken chankhart aia gazlierebuli sakutar tavze da am pirovnebaze dats nakhet. Ai ეს პიროვნება ჩანს როგორც აი ესეთი დაპატარავებული და დაუძლურებული და ენერგია გამოცლილი ხო ნუ ამის მიხედვით ვიტყოდი რომ ეს პიროვნება ჩანს აი ასე ვთქვათ მასთან დაკავშირებული ეს ენერგეტიკული ქანქარა თუ რაც არის ვახსენეთ დემონი დასუსტებული თქვენთან მიმართებაში დასუსტებული განადგურებული და თქვენ აქ ჩანხართ გაძლიერებული ანუ ესე იგი ამდენი ლაპარაკის მერე გავეცით თუ არა პასუხი ჩვენს თავარ თემას. Რაც ეხლა გჭირდებათ? თქვენ ეხლა გჭირდებათ გაძლიერება და მიიღებთ კიდევაც ამ გაძლიერებას. ჩანხა თვითონ ეს არკანი არის ძალა. ძალა, ესე ქვია ამ არკანს, ძალა. აი ესე. თქვენ ჩანხართ გაძლიერებული ყველა დონეზე, ყველა ასპექტში. აი ესეთი პასუხი იყო თქვენთვის. Გამოხატეთ თქვენი შთაბეჭდილება ვიდეოს ქვემოთ, შეაფასეთ ვიდეო, დალაიქეთ, თითოეული თქვენი ლაიკი უმნიშვნელოვანესია ჩემთვის, თქვენთვის, ტაროსთვის და ტაროსახის წარმატება განვითარებისთვის. Იმედია მოგეწონათ სალვადორ დალის ტარო, ვინაიდან ძალიან საინტერესოა, აი ესე გამოიყურება. ძალიან საინტერესოა და ძალიან მიყვარს. Გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ. Შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599 577 343. ვიმეორებ 599 577 343. დამირეკეთ დამიმესიჯეთ WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში. Დავთქვათ რომ საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. Ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმშობლის ეწევნა ქონოდეთ. Მომავალ შეხვედრამდე.